Калифорнии штатчи марихуанас легализебисак итхма дебати гамуицио масахлеобис нацилс миачниаром ахали инициатива дадебютия нацили ки амис цинаахмдагия. Сакитхс кенч суахлоэс бомавалши Украин канунис дамскицебис шемтховаши ки 21 წლის ზემოთ მყოფ მოქალაქეებს марихуанас гамоқенебис да 1 грамамде ფლობის კანონიერი უფლება ეძლევათ. Калифорнияში марихуанис легализебис сакитхс кенчс мале уқриан. Амас калифорниели политикосების нацили апротестებს. Проблема мартла ძალიან მკივნეულია, გადაწყვეტილების მიღება კი რთული. Დავფიქრდეთ და მივხვდებით, რომ კალიფორნიაში მარიხუანის წინააღმდეგ გომი დასრულებულია, ასე რომ ამ ინიციატივის განხორციელება ნარკოტიკების ბაზრისა და ნარკოდილერების გამდიდრებას გამოიწვევს, რაც ეგრეთ წოდებული შავი ბაზრისთვის იქნება მომგებიანი. Ინიციატივას თავისი მომხრეებიც ჰყავს, რომლებიც აცხადებენ, რომ ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლა შესაძლოა მისი ლეგალიზებით უფრო ეფექტური აღმოჩნდეს. Ინიციატივა მარიხუანის ლეგალიზების შესახებ საკმაოდ ფრთხილადაა დაწერილი. Ამ საკითხზე დიდხანს მუშაობდნენ. მოქმედი კანონი კარგად გადაიხედა, გათვალისწინებული იქნა ყველა გარემოება. Ახალი ინიციატივის დამტკიცება ქვეყნისა და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებს საშუალებას მისცემს მარიხუანის მოხმარებისა და ფასების რეგულირება შეძლოს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში 21 წლის ზემოთ მოქალაქეებს მარიხუანის გამოყენებისა და 1 გრამამდე ფლობის კანონიერი უფლება ეძლევათ.